ფარატინა ფურცელი, ესე ვიტყოდი, რომელიც რეალურად ჩვენი ამომრჩევლის ნებას არ ასახავს, სამწუხაროდ თქვენ არ გესმით ხალხის ხმა, სამწუხაროდ თქვენ არ გესმით სტუდენტების ხმა, რომლებიც აპროტესტებენ, რომლებიც საუბრობენ იმ დარღვევებზე და იმ პრობლემებზე, რომელიც თქვენი ხელით ჩვენს საქართველოს, ჩვენს მომავალთაობას წაართვით მომავალი და ჩვენს ქვეყანას მიაქანებთ პირდაპირ რუსეთისკენ. თქვენ ბატონო თავმჯდომარესაც ვერ გეტყოდით, თქვენ ხართ ტოჩკა.ru, ასე გიტყოდით, იმიტომ რომ შავ ლაქად მოგიხსენიებს დღეს ქართველი ხალხის, თქვენს კარგად იცის, თვითონ ქართულ მოოცნებამაც იცის, საზოგადოებამაც კარგად იცის, რომ საქართველოში ყოველი მეორე ქართველი ოცნების მხარდამჭერი არ არის. ამიტომ თქვენ ხართ ყველაზე ცუდი თავმჯდომარე, ვინც კი შეიძლებოდა ჩვენი ქვეყნისთვის რამე გადაწყვეტილება მიიღო, ის ადამიანი, რომელსაც შეეძლო, რომ ჩვენი ქვეყანა წინ წაეწია და სამწუხაროდ სულ უკუსვლით წაიყვანეთ და შემდეგი არა, შემდეგთან გადავიდეთ, თუ შეიძლება ბატონი სიორიძე. რა გაყვირებს, ვერ გავგვი, რა შეგეთ, უნდა დაასრულოს, ად არის ეგრე, უნდა რეგლამენტით 2 წუთი გათვალისწინებული, ამოგეწურათ და ბატონ დავით, ასაც დარ უკავშირდება, ხა შემაჯამებელოს, თქვენ ეს პოლიტიკური განცხადებები. არ უკავშირდება, არა. არ უკავშირდება შემაჯამებელოს. შემდეგი ბატონი სიორიძე, თუ შეიძლება. დაასრულებინე, უნდა დავასრულო და გავიდე. რას იჭიმები აქ, ვერ გავიდე, კაც ქუჩაში ხო არ გონია. რას ვაშია, ვიჭიმები, გეუნები სიყვარული. აბა რა შეგეთ, ამას არ გასრულებინე რეგლამენტით გათვალისწინებული 2 წუთი ამოგეწურათ, ბატონ დავით. რეგლამენტის დაცვა თუ გინოდა სხვა რამეზე დაგეწყვეტ. მიბრძანდით, კარგად ჯანდებოდეთ, ბატონ სიორიძე. სიცხვილი, ჩვენი ქვეყნის სიცხვილი ხარ და შეხარ შავილად. შენი რეალურად იძულებულს, ნუ გამხდით გაგაძევოთ ხა ჩემით, ბატონ დავით. იძულებულს, როგორ უნდა გააძევოთ? ნუ დავაყენებინებთ ხა, ნუ დამაყენებინებთ ხა საკით. ხა შავილად. და შევეც შენ. და შევეც შენ.